სტიქია სამეგრელოში დახოცილი შინაური ფრინველი და პირუტყვი და განადგურებული სასოფლო სამეურნეო მიწის სავარგულები. მარტვილის რაიონის სოფლებში ძლიერმა წვიმამ ადგილობრივი მოსახლეობის საცხოვრებელი სახლები დატბორა. წვიმის შედეგად ადიდებულმა მდინარემ ერთ-ერთ დასახლებაში ხიდი წაიღო. სტიქიის შედეგად ასევე დაზარალდა წალენჯიხისა და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტები. რა ხდება სამეგრელოში და დათვლილია თუ არა ზარალი რეპორტაჟი სტიქიის ზონიდან. გარესამყაროს მოწყვეტილი სოფლები, დათბორილი სახლები, დახოცილი პირუტყვი და განადგურებული სასოფლო სამეურნეო ნათესები. ორდღიანმა კოკისპირულმა წვიმამ მარტვილის, ჩხოროწყუსა და წალენჯიხის მოსახლეობა მნიშვნელოვნად დააზარალა. საშინელი კოკისპირული წვიმა მოვიდა, უეცარი, რამაც ასეთი საშინელი სტიქია გამოიწვია, ორი სოფელი ერთმანეთ ჩამოგვაცილა. მოწყვეტილი ვართ ყოველნაირად გარემო პირობებს, არავითარი საშუალება არ გვაქვს, რომ ცენტრებს და რაიმეს დაუკავშირდეთ. არ მახსოვს ამისთან არაკრაკი მეჯე. წაიღო და რა ვქნათ, დარჩენილი ვართ, უსაკაროა კაცი რო იტყვის ის. არაფერი საშუალება ხალხს არ გააჩნია, გზა კიდე ახლოს არა არსად. ძლიერმა წვიმამ მარტვილის რაიონში მდინარე ტეხურზე 70 მეტრიანი ხიდი წაიღო. სოფელი თამაკონი ნამიკოლაუს დააშორა და გარესამყაროს მოსწვიდა. ერთადერთი შემოვლითი 8 კილომეტრიანი გზა იმდენად დაზიანებულია, რომ ტრანსპორტით გადაადგილების საშუალებას არ იძლევა. პირველადი მონაცემებით მარტვილში სტიქიით გამოწვეულმა ზარალმა 1.400.000 ლარს გადააჭარბა. ძალიან ბევრგან დაზარალდა მოსახლეობა, ოჯახებში შეუვარდა ხალხს წყალი და არის ძალიან ბევრი სასოფლო სამეურნეო სავარგულები დაზიანებული. ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროსაც მივმართეთ, რომ თავიანთი წარმომადგენელი ჩაირთოს ამ კომისიაში და მასთან ერთად ავსახავთ იმას, რაც რეალურად ხდება. ანალოგიური სიტუაციაა წალენჯიხისა და ჩხოროწყუს სოფლებშიც. ადიდებულმა მდინარე ხუფიამ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ დიაში ადგილობრივების საცხოვრებელი სახლები და საკარმიდა მონაკვეთები დატბორა. სტიქიის შედეგად გარესამყაროს მოსწყდა წალენჯიხის სოფელი საჩინო. საჩინოში ძლიერი წვიმის გამო მეწყერი ჩამოწვა და გზა ჩაიტანა. მეწყერი ჩამოწვა ახუთში, თაიასა და მუხურშიც. სახლები და სავარგულები დატბორილია ჩხოროწყუს სოფელ ნაფიჩხოვოშიც. ჩახერგილია გზა. სოფელი მოწყვეტილია ერთმანეს, ორი, ესე იგი ზედა საჩინო და ქვედა საჩინო ერთმანეთ ვერ უკავშირდება. ჩახერგილია, აქ რა არის მეწყერი ჩამოსული, ისეთია კიდევ ზევით ჩამოსული მეწყერი. ჩვენ საშინო ცენტრში გვაქვს მეწყერი, სადაც უკვე ოჯახთან არის მოახლოებული და კომისია შეზღუდვის ზოგადად სავარაუდო თანხებს დაითვლის და შესაბამის სამინისტროს უახლოეს პერიოდში ვაცნობებთ. სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას დახმარებას პირდება რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროც. მინისტრის ზარალის შედეგების აღმოსაფრთხოლად სპეციალური ტრანსფერის გამოყოფასაც არ გამორიცხავს. ინფრასტრუქტურული ზიანის თვალსაზრისით, თუ ადგილობრივი ბიუჯეტი ვერ გაწუდება და მისი სარეზერვო ფონდი არ იქნება საკმარისი ამ ყველაფრის აღდგენისათვის, ასეთ შემთხვევაში ჩვენ თვითმართველობა მოგმართავს და საქართველოს ფინანსთა სამინისტროსთან ერთად ვიმუშავებთ იმაზე, რომ თვითმართველობას მიეცეს შესაბამისი ტრანსფერი ზიანის განასხვავებისათვის. სტიქიით დაზარალებულ სამივე მუნიციპალიტეტში უკვე შეიქმნა სპეციალური ზარალის დამთვრელი კომისიები. ზარალს ადგილზე აღწერენ ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლებიც.